ალბეთ ყველას კარგად გახსოვთ, რომ კომენტარები Excel-ში მარჯვენა ზედაკუთხეში წითელი სიმბოლოთი განისაზღვრება. უკვე დიდი ხანია მარჯვენა ღილაკს თუ დააწყობთ ახალ Excel-ში ნახავთ, რომ აღარ გვაქვს ბრძანება Insert Comment-ი და გვაქვს ბრძანება New Comment-ი. New Comment-ი აი ასე გამოიყურება. მას იასამნისფერი სიმბოლო აქვს. შესაბამისად, თქვენ შეგიძლიათ რაიმე ტექსტი დაწეროთ გამარჯობა. და როდესაც სხვა ადამიანი ამ ფაილზე იმუშავებს, მას შეუძლია ამ კონკრეტულ დიალოგზე, ასე ვთქვათ, კომენტარზე დიალოგიც კი ააბას. გაგიმარჯოს. და თავისთავად ავტორი გამოჩნდება ვინ არის. მაშინ სად წავიდა ძველი კომენტარი? ძველი კომენტარი უკვე note-ის სახით გვევლინება, new note-ი და უკვე ხედავთ, რომ მივიღეთ ის, რაც ჩვენთვის ადრე კომენტარი გახლდათ. თავისთავად შეგიძლიათ ახაც დაწეროთ გამარჯობა, თუმცა გვახსოვს, რომ გვაქვს ისეთი ბრძანება. მენიუში სახელად review გვხვდება ბრძანება, ნახეთ show comments. Show comments-ზე ხელის დაჭერის დროს კომენტარები უკვე ახალ მარჯვენა სივრცეში გამოდიან და იხსნებიან. ხოლო თუ ამ note-ების ჩვენება გვინდა თანაც მუდმივ რეჟიმში, მაშინ note-ში უნდა გადავიდეთ და ავირჩიოთ ბრძანება show all notes, ისე როგორც ადრე გვქონდა show all comments. თუ მათი დამალვა გვინდა, უნდა დავაჭიროთ ბრძანებას show all notes ისევ და ამ შემთხვევაში ის კონკრეტული კლავ დაიმალება. თუ ერთი კონკრეტული ნაუთის გამოჩენა გინდათ, როცა რამოდენიმე ნაუთი გაქვთ, მაშინ უშუალოდ იმ უჯრაზე უნდა დადგეთ და აირჩიოთ ბრძანება show hide ნაუთი. მაშინ მხოლოდ ის ჩანს. ხოლო კომენტარების შემთხვევაში ერთ უჯრაზე გვაქვს კომენტარი, თუ მეორე უჯრაზე გვაქვს გაკეთებული კომენტარი, მნიშვნელობა არ აქვს. კომენტარები ერთად ან ჩანს, ან არ ჩანს. შეგვიძლია თუ არა გადავაკეთოთ ძველი კომენტარი ახალ ვერსიად. მაგალითად, აი ამ ღილაკს როცა ხედავთ, გვაქვს ბრძანება convert to comment და შემდეგ ვაძლევთ convert all notes და როგორც ხედავთ, ყველა გადაკეთდა უკვე თანამედროვე კომენტარად. ანუ თუ თქვენ გაქვთ ძველი ფაილი, სადაც გაქვთ ძველი კომენტარები, შეგიძლიათ მისცეთ convert all comments და გადაკეთდებიან ისინი ყველანი ახალ კომენტარებად. ასევე მნიშვნელოვანია, რომ დიალოგურ რეჟიმს აქვს როგორც რედაქტირების საშუალება, ანუ შეგიძლიათ დაარედაქტიროთ, ასე ვთქვათ, კომენტარი, ასევე გაქვთ შესაძლებლობა დახუროთ ეს დიალოგი, მაგალითად ბრძანებით resolve, ან უბრალოდ დადგეთ და დააჭიროთ ამ სამ წერტილს და delete thread, რომელიც გააქროს ამ დიალოგს, მაგრამ თუ ვიღაცას კლავ უნდა, რომ ეს დიალოგი, რომელიც დაიხურა, გაიხსნას, ანუ resolve-ი თავიდან გაიხსნას, მაშინ undo ღილაკს უნდა დააწოთ ხელი. სულ ეს იყო კომენტარები და ახლა უკვე შენიშვნები. მადლობა ყურადღებისათვის. ველოდებით თქვენ შეკითხვებს მომავალ შეხვედრამდე.